საღამოშვიდობისა. თქვენ უყურებთ კვირის რეპორტაჟს, რომელსაც სტუდია GNS-ი და ნანა ლეჟავა წარმოგიდგენთ. ჩვენ ახლა რაჭაში, სოფელ გლოლაში ვიმყოფებით. უკვე მეორე დღე ადგილობრივი მოსახლეობა სოფელში ხიდის აფეთქებას აპროტესტებს. ხალხი ამბობს, რომ ხიდი ქართულმა სპეცსამსახურებმა ააფეთქეს. მაშინ როცა ხალხი საკუთარ გულისტკილოს გვიზიარებდა გლოლაში ელექტროენერგია გამოხდეს, ჩვენ მხოლოდ იმის გასარკვევად ჩამოვედით, რა მოხდა მამისონის უღელტეხილიდან 25 კილომეტრში, საქართველოს რუსეთის საზღვართან ძალიან ახლოს. დამწვარი როგორ არის ხიდი აფეთქებული, ყველაფერი ისი გახდა. ავარიული არ არის ეს ხიდი. რა როგორ გეკა და არ ყოფილა? არ ყოფილა ავარიული. სოფელ გლოლას მცხოვრები იმ ადგილს გვიჩვენებს, სადაც ოთხშაბათს ღამის 10 საათზე აფეთქება მოხდა. ხიდი, რომელსაც სიძველის გამო ნიკოლოზის ხიდსაც ეძახდნენ, აღარ არსებობს. აფეთქების ტალღა რკინის დამწვარი კონსტრუქცია ნაპირზეც მოისროლა, სადაც ნამტვრობები ახლა წყრია. მდინარე ჭინჭახში კი მისი ნაწილები 200 მეტრის რადიუსშია გაფანტული. აფეთქებამ ახლო მდებარე ხეებიც დაწვა. ასაფეთქებლად სავარაუდოდ ტროტილია გამოყენებული. ასე გამოიყურებოდა 106 წლის ხიდი ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ. ადგილობრივი მოსახლეობა იხსენებს, რომ ის იმდენად მყარი იყო წლების წინ, უზარმაზარ თოვლის საფარსაც კი გაუძლო. სწორედ ის აკავშირებდა რამდენიმე სოფლის, გლოლას, ხების, გომის, უწერას, ჭიორას მოსახლეობას სათიბდა სახნავმიწებთან. დღეს კი ამბობენ, რომ სარჩოს გარეშე დარჩნენ. აი შეხედეთ იმ კედლებს, შეხედეთ ამ ჟესტებს, სატყრია და რა მდგომარეობაშია. წყალმა ისროლა იქ და გადააგდო. რა აფეთქების ზალა იყო, რომ დაშალა ეს ხიდი? აბა თვითონ წარმოიდგინეს რა წაჩარ. აღიარეს უყველამ, რომ აფეთქებულია. ამას ვერც ერთი ადამიანი ამას ვერ დაფარავს. ეს არის აფეთქებული ბარბაროსობა, სასწაულია. ეს იყო უნიკალური ნაგებობა. ეს ისტორიული უნიკალური ძეგლი იყო ეს. ძეგლი ამის გამკეთებელია დასახვრეტი. რა იყო ავარიული? ეს შემაღათი დედავატე მაიგედი ავარი არ ავარიულებს ხო? მაგათ ორი კიდე მეც ხეთში არის თვითონ. აი მე რამიში საიდანაც არის. და იქნება ორი საუკუნე გაძლებს კიდო. აი ეს ზარზმაში. ადიგენის რაიონი. თვითონ მე რამიშვილის იგი. ასეთი ხიდი იქნება კიდე ორი საუკუნე. რატო? მაგის დედავატე რა გაგავდე? აი ზუსტად. მაგათი დედავატე მოიყვანე იქ და საყაცულია თუ ვიღაცა. მოიყვანე იქ მის დედავატს ხოვახთ ხალხი. ჩვენ მოვითხოვთ, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა, უდიდესი დანაშაული რა თქმა უნდა. აგოს იმა პასუხი, სააკაშვილი იქნება, ვინც არ უნდა იყოს, არა ჩვენ მიშველობა. აგოს პასუხი ყველა, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა, ჩაგვიტეხეს ხიდი, ააფეთქეს ხიდი და რა ქნა ჩვენ? აი გაჭირებული ხალხი, მაშინ უნდა დავყიდოთ, გავყიდოთ საქონელი და რა ვიყიდოთ იმით ჩვენ? მე რა უთხარი დღეს ისე? ხიდი შევინახოთ ამ. ბოდიშ მაგო. მე დღეს უთხარი გამგებელს, რაიონის გამგებელს. მე უთხარი შენ რო შემოხედი სოფელში და ხახცეუნები ერთი ძროხის მაგილოთ ორი იყოლიე და თავში შეინახე. მე უთხარი შენ რომელ დაღლო ახლა რო იყოლიონ ორი სად მოთიბონ რო ხიდი აფეთქე თქვა. ხო და გაჩუნდა და ვეღარ ფიქრობ თქმა. ხიდი აგვიფეთქე სადაც სოფელი იმას აქვს ჩვენ. ქართული სპეცსამსახურების მიერ ხიდის აფეთქების თაობაზე ხუთშაბათს დღის მეორე ნახევარში გახდა ცნობილი. პირველი ინფორმაცია ამის შესახებ ახალი მემარჯვენეების გენერალურმა მდივანმა დავით საგანელიძემ ადგილობრივ მცხოვრებლებზე დაყრდნობით სააგენტოების საშუალებით გაავრცელა. გლოლაში ჩვენ პარასკევს შებინდებისას ჩავდივართ. ამბავი, რომელიც ხალხისგან მოვისმინეთ, ასეთია. ოთხშაბათს გამთენიისას 5 საათზე მამისონის უღელტეხილის მიმართულებით 3 ჯიპი წავიდა. მათ უკან სოფელი საღამოს 10 საათზე გამოიარეს. ამ დროს გაისმა ძლიერი აფეთქების ხმაც. წარმოუდგენელი ამ სანამის გაკეთებას. 3 ჯიპი მოსულა, 3 ჯიპი გეტყვიყა თუ ისეთი მასა დაუდგეს, რომ აგერ შოვში ხელები და თეფშები გავუტიხე. ბატონო, სახონელი და შოვი. ეს განყოფილება ალბათ ამ რა გითხოთ? რომ აიარა სამხედრომა და მანქანებმა აიარა ვნახე. რა მანქანები? 3 ჯიპი იყო. თუ ხიდი არ გაკეთდა არაფერი არ გვეშველი. უნდა გააკეთონ ხიდი. ეს არ უნდა მოეხდინა იმას. არ სპრინდეს, არა, ვინ გასა მაგის ბრძანება. აგერ ხალხი არის. მე გული მტკივა, თორე მე არც ოპოზიციის წევრი ვარ და არავისი. ერთი რაღაც დამჭა. გული მტკივა, სოფელი ააფეთქეს. ააფეთქეს შოვი, კურორტი. ახლა რამ ხელა ისწავა პანიკა ხალხში, რომ აი აგერ და საზღვარი კიდე გაზმოწიეს.
მე ამას ვამბობ. ხალხი იმასაც ამბობს, რომ ქართველმა მესაზღვრეებმა საქართველო-რუსეთის საზღვარი თვითნებურად დაახლოებით 18 კილომეტრით აქეთ გადმოწიეს. ადრე ისინი მამისონის უღელტეხილზე მეტეოსადგურის შენობაში იყვნენ დისლოცირებულნი. შემდეგ ეს სადგური რუსებმა დაიკავეს და ქართველებმაც ნებაყოფლობით მთის ძირში გადმოინაცვლეს. ხიდის აფეთქებამდე რამდენიმე დღით ადრე კი მესაზღვრეები უკვე კურორტ შოვის ტერიტორიაზე ტყეში, ეგრეთ წოდებულ ოქროყანაში ჩამოვიდნენ და იქ დაბანაკდნენ. აფეთქებულ ხიდსიქით დარჩენილ ტერიტორიას ქართველები უკვე ვეღარ გააკონტროლებენ. გლოლადან მამისონის უღელტეხილამდე დაახლოებით 25 კილომეტრია. აი არა მანქანებმა, პატარა მანქანებმა. მესაზღვრეებიდანაც ოქროყანაში გაიქცა, აი გახვალთ და ნახავთ. ხოდა აი რო დაღამდა, შეგი აფეთქების ხმა, შეგი აი აგერ მოვიდა აქამდე. მეორე დღეს გავიგენით, რომ ხიდი აფეთქეს. ვინა აფეთქა? ჩვენებმა. რატო? ეგ არ ვიცი ახლა, რა ვიცი ეგ ასე. რატო? რატო და საზღვარი დატოვეს და ჩამოვიდნენ აგერა. იქ აღარაც განა სადაც იდგნენ. მამისონის უღელტეხილია და აგერა გაივლი და ნახავ სადაც განა. მამისონის უღელტეხილია და დაბლა იდგნენ ჭალაში. ყოლფინ ასე იგი, შუყოლფინ. აი ახლა დგანა ასე იგი აგერა. და დატოვეს ასე იგი 14-15 კილომეტრი რა ჩვენი საზღვარი. აქ თქვენი საძოვრები. საძო საჩიბებია. საჩიბები იყო. მე ვარ აღწიბავს. მე ვარაფერს ვერ აღწიბავ. ხიდი აღარა ასე. ხიდი წეს ამთარია რა ვაჭა. რა არის? ეხლა არის ციბა. ამ საუბრის მოსმენის შემდეგ ჩვენ მამისონის უღელტეხილის მიმართულებით გასვლის გადაწყვეტილებას ვიღებთ, რათა საკუთარი თვალით დავწმუნდეთ, რომ ხიდი ნამდვილად დაფეთქებულია. მეგზურობას თავად ადგილობრივი მცხოვრებლები გვიწევენ. მივდივართ ერთ-ერთი მოსახლის კუთვნილი სამხიდიანი სამხედრო მანქანით. გზა საკმაოდ რთულია. დაიმალე. შოვის ტყეში მართლაც გამოჩდნენ ქართველი მესაზღვრეები, მაგრამ ისინი ავტომანქანის დანახვაზე დაიმალნენ და არც კი დაინტერესებულან, ვინ მოძრაობდა სასაზღვრო ზონასთან ახლოს სამხედრო მანქანით. ვინაიდან გზა გაფუჭებულია, გარკვეული მანძილის გავლა ჩვენ ფეხით მოგვიხდა. ჩვენ ახლა სოფელ ღურშევში ვიმყოფებით. ეს არის ადგილი, სადაც სულ რამდენიმე დღის წინ ხიდი იყო. დღეს კი ხედავთ, რომ აქ არაფერი აღარ არის დარჩენილი. ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს, რომ ხიდი უნიკალური იყო და მას დანგრევის საფრთხე ნამდვილად არ ემუქრებოდა. ხიდი აფეთქებულია და მისგან ფაქტობრივად არაფერია დარჩენილი. ხალხი კი ხიდის ამფეთქებო მთავრობასთან ერთად მესაზღვრეებსაც აკრიტიკებს. ამბობენ, რომ მათი შოვის ტყეებში ყოფნა არაფრის მაგნისია. ახლა სადარია ვერ დაინახე რომ მოვიარე. დაბრატიან იქ მინდორში. მინდორში გრილაობენ, ბუზმარუარში აწეხვალ. წყეში. ო. და ამაზე არაფერი თქვენს რომ საზღვარი გადმოიტანეს? არაფერი არ უთქვია. ჩვენ შეუტია, საერთოდ უ გაჩერდებით, აქ წადით აქიდან თქვა. თუ კი საზღვარზე არ დგებით, წადით აქიდან არ ახართ საჭირო თქვა. შენინება ყოფროვით უტოვებ ამ ხელა ტერიტორიას და შენ აცხადებ მესაზღვრე რა ვარო. როგორ ახარ მესაზღვრე? საიდან ხარ მესაზღვრე? ამ ხიდმა რას გაუძლო? 87 წელში ამ ხიდს იმოდენა თოვლი ედვა, 8 მეტრა თოვლი იყო სოფელში, აქ რა იქნებოდა? ხოდა ყოველ 2 მეტრაში მოაჯირს ჰქონდა სკინის ტოიკები, 100 მეტრი 100 მილიმეტრიანი უგონიკები იყო და ასე იყო უყველა ჩაგუნული, არავის არ ეჯერა. ამ ხიდს 50 ტონა მაინც სულ ცირიაწებოდა და ვერ ჩაანგრია და ეხლა ესენი მიმტკიცებენ ავარიული იყო? ამას ხალმა გადაუარა, ხალმა ადი და წყალდა, ხალმა გადაუარა, ხალმა ვერაფერი უქნა. ეს უნიკალური ნაგებობა იყო გარბატონი. გზა უკან სიგნალის გამო უფრო რთული და საშიში ხდება. სოფელ გლოლას ცენტრში ისე გვხვდება ხალხის პიკეტი, მაგრამ ერთი განსხვავებით.
მას შემდეგ რაც გაიგეს რომ სოფელში ჟურნალისტები და ოპოზიციის წარმომადგენელი ჩავიდნენ გლოლაში სოფლის გამგეობის და ონის მაჟორიტარი დეპუტატის წარმომადგენლები გამოჩდნენ ისინი სიტუაციის ხელოვნურად დაძაბვას ოპოზიციასთან დაპირისპირებით ცდილობდნენ მაგრამ ხიდის აფეთქებას ვერ უარყოფდნენ და ამასთან დაკავშირებით საკუთარი არგუმენტებიც ჰქონდათ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამაზე არაფერი ინფორმაცია მე ის ინფორმაცია მაქვს რომ იყო რაღაც საშიშროება გადმოსვლის იქიდან და მოხდა ეგრე ეს სახელმწიფომ გააკეთა ეს არავის არც იმას არ გაუკეთებია დეპუტატს და არც იმას რა თითქოს რაჭას მამისონის უღელტეხილიდან რაიმე საფრთხეელოდა ეს ვერსია ადგილობრივ ცხოვრებლებს აბსურდულად მიაჩნიათ მათ რუსი მესაზღვრეების მხრიდან არანაირი გააქტიურება არ შეუნიშნავთ თუ რუსეთი წინ წამოწევას გადაწყვეტს მას მძიმე ტექნიკის გადმოსაყვანად ხიდი არც კი სჭირდება რადგან ამისთვის მდინარეზე შემოვლით გზებს გამოიყენებს ხიდის აფეთქებამ პრობლემები მხოლოდ რაჭველებს შეუქმნა ამას ესენიც ვერ მალავენ როცა ამობძანდა გამგებელი და ჩვენი გუბერნატორი იყო ამოსული მაგათაც ვერ დამალეს რომ კინამდვილად არ გითხრეს რას ამბობენ ვინ არ ვიცით არაფერიო წარმოდგენა არა გვაქვს ვინ გასაბრძანება ჩვენ არაფერი არ გაგვაგებინესო ჩვენო მოვლენ სამხედროები შევიკითხეთ იმათო სამხედროები მოვიდნენ იმათაც ის გითხრეს არაფერი არ ვიცითო ჩვენო მესაზღვრეები ახლა სადგან ჩადადგნენ ახლოს რამდენი კილომეტრია იქამდე ოქროყანას ვეძახით რა იმ პერევლიდან გადმოიწია და დადგნენ ოქროყანას და დარწმუნებულები ვართ იმის იქით უკვე ისე გაცემულია როგორც იქეთ ქართში დატოვეს ყველაფერი დარწმუნებული ვარ თამაშიც რომ ეს აქამდეც უკვე მისცეს იმათ რაღაც გარიგებაა ერთადერთი კომენტარი რომელიც თბილისში ამ ხიდთან დაკავშირებით გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროს შოთა უტიაშვილს ეკუთვნის სააგენტო ინტერპრეს ნიუსისთვის მან შემდეგი განაცხადა მე ვიცი რომ რაღაც ხიდი ჩაინგრა გუშინ თუ დღეს მაგრამ საზღვარი რაშვაშია საზღვარი შორს არის პატარა ხიდია რომლითაც გზა მიდის მამისონისკენ ძნელად მისასვლელი ადგილია და რომ მივალთ ნახავთ თუ რატომ ჩაინგრა იმავე სააგენტოსთვის მიცემულ კომენტარში კი ონის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი გიორგი წელიძე მამისონის უღელტეხილთან არსებულ სასაზღვრო პუნქტთან რუსეთის მხარის გააქტიურებას ადასტურებს თუმცა საქართველოს სასაზღვრო პუნქტის გადმოწევის შესახებ ინფორმაციას უარყოფს გლოლაში გაჩნდა ვერსია რომ თავრობამ ეს პიარისთვის გააკეთა რათა ხიდის აფეთქებაში შემდეგ რუსული კვალი მოეძებნა მაგრამ სოფლის პროტესტის ფონზე ამის გაკეთება უბრალოდ ვერ მოასწრეს ამ ვერსიას ოპოზიციის წარმომადგენელიც იზიარებს მით უმეტეს სამეგრელოს რეგიონში გახშირებული აფეთქებების ფონზე რომელსაც ხშირ შემთხვევაში სამთავრობო ტელევიზიების კამერებიც ესწრებიან. ეს იყო ჩვეულებრივი პროვოკაცია, რომელსაც ეს ხელისუფლება ამ ბოლო ხანებში ძალიან ხშირად აკეთებს, რომ დააბრალოს შემდგომ მტერს, რომ აი თურმე გვიფეთქებენ, თურმე რაღაცებს ანგრევენ და შემდგომ ეს ყველაფერი გადაზარდონ რაღაც კონფლიქტში. ამ კონფლიქტის გამო მოხდა ის უბედურება, რაც მოხდა სამაჩაბლოში, იგივე მოხდა დაახლოებით აფხაზეთის ტერიტორიაზე, კოდორის ხეობაში და ეხლა უნდა თუ ალბათ რაჭის ტერიტორიაც ონის რაიონიც გარიონ ამუბედურებაში. კიდევ კარგი რომ ჩვენ გავიგეთ, თორემ იმათ აბრალებდნენ, უკვე რუსებმა აფეთქეს, რომ იტყოდნენ ამას. თავისუფლად იტყოდნენ. ჩვენ მაგარ მაგარ როგორ შეიძლება ამის აფეთქები? ამათ აფეთქეს, ხო საერთოდ ხო ხედავთ რომ გზა არ არის ჩვენი და გადმოვიდეს ფეხი და აფეთქეს და დაბრუნდნენ უკან. მიდი და რადგან ჩვენ მაგარ ჩვენებმა სხვა არავის აფეთქებია. გვეშინია იმის რომ ესაა პროვოკაცია, თავრობის, ჩვენი მთავრობისგან სპეციალურად გაკეთებული, იქედან გააღიზიანონ ახლა ის რუსები დოლსები თავის კამი შეინარჩუნონ და ახლა აკატეხონ ამბავი და ხალხი არის აშინელ დღეში ისინი რომ მართლა გადმოვიდნენ ხო ჩვენ დამწველი ყავს არავინ არ გვიცავს კიდევ ერთი დეტალი ხალხი დარწმუნებულია რომ აფეთქების შესახებ ადგილობრივი მთავრობა წინასწარ იყო ინფორმირებული ამ ინციდენტამდე რამდენიმე დღით ადრე ონიდან გლოლაში რაიონის წარმომადგენლები ჩავიდნენ და ხალხი გააფრთხილეს ხიდით არესარგებლად იყვნენ ამოსული და გვითხრეს რომ ახლა რაიმე პროვოკაცია რო არ მოხდეს
რომ აი ოქროყანას ეს ადგილი სადაც ეს მესაზღვრეები დგენან ამ დღანან ამჟამად იმის იქით არ გახვიდეთ რომ რაიმე პროვოკაცია და რაიმე ის არ მოხდეს გაუგებრობა. რასელოდებოდნენ არიცი? და კონკრეტულად მეტი არაფერი არ უთქვით ისეთი რომ სხვა არაფერია. და იმის შემდეგ მოხდა აი ხიდის აფეთქება და გვაინტერესებს უბრალოდ სოფელი. აღელვებულია სოფელი ხალხი. რომ საძოვრები დაგოკარგინეს, სათიბები დაგოკარგინეს. საზღვარმა ამათი მოქმედებით გადმოიწია აქეთ და გარკვეული კილომეტრები დაიკარგა. ხო და სოფელს აინტერესებს რომ რატომ გაგვიკეთეს ასეთი რამე? რა ხდება? ამას ითხოვს ხალხი. რატო გაგვაფრთხილეს წინ დღით ოქროყანას არ გასცეთო თუ არაფერი იცოდა ჩვენმა გამგებელმა თადაყო. გლოლელები ხელისუფლებისგან პასუხს უახლოეს დღეებში ელოდებიან, მაგრამ პასუხის გამცემი ჯერჯერობით არავინაა. აფეთქების შესახებ ადგილობრივ გამგეობაში ყველა მიცის, მაგრამ როგორც პირად საუბარში ამბობენ, ისინი თბილისიდან მკაცრად გააფრთხილეს და ამ ინციდენტის შესახებ საუბარი კატეგორიულად აუკრძალეს. სოფელი დამნაშავეების დაშას და ახალ ხიდს ითხოვს. თუ აქ ხიდი არ აშენდა, სოფელ სადაც 7 თვე ზამთარია, შიმშილი და ხალხისგან დაცლა ემუქრება. ჩოხატაურის პოლიციაში ჟურნალისტს ცემეს. სამართალდამცველები გურია ნიუსის კორესპონდენტს მაშინ გაუსწორდნენ, როცა ის პოლიციის შენობაში ერთ-ერთი დაკავებულის ბედის გარკვევას ცდილობდა. ჩოხატაურში ჩასული კვირის რეპორტაჟი გამგებლის აზრის მოსასმენადაც მივიდა. რა მოხდა ჩოხატაურის გამგებლის კაბინეტში და რა ხდება მაშინ, როცა ჩინოვნიკმა სატელევიზიო ტექნიკის შესაძლებლობები არიცის? ამას თეონა გეგელიას რეპორტაჟში ნახავთ. მოახციეთ როგორც. ეს ჩოხატაურის გამგებელი მამუკა დოლიძია, რომელსაც ჩვენი გადამღები ჯგუფი რაიონში მომხდარი ინციდენტის გამო ეწვია. 10 ივნის ადგილობრივმა სამართალდამცველებმა იარაღის უკანონო შენახვისთვის ჯერ ახალგაზრდა რესპუბლიკელი მამუკა ცინცაძე დააკავეს, შემდეგ კი გურია ნიუსის ჟურნალისტ ცემეს. ამ დროს დოლიძე ჟურნალისტებთან საუბრისთვის მზად არის, თუმცა ამბობს, რომ ჯერ გულახდილი საუბარი სურს, ინტერვიუს ჩაწერა კი პრობლემა არ იქნება. ჩვენ ვართ, ეს არის კვირის რეპორტაჟი სტუდია GNS-ია, ნანელეჟევად გადაცემა, გადისხომე კვირაობით 9 საათზე. კვირის რეპორტაჟი ქვია კავკასი. კი, კავკასი. რატო ოპოზიციონ? თეონა. თქვენ? ბადრი. მოდი რა ჯერ შინაურულად ვილაპარაკო, რატო მოშველი ჩემსკენ იღებს თუ არა? არა, კაცო, თუ არ არის. მოდი რა ჯერ შინაურულად ვილაპარაკო. კი ბატონო, კი ბატონო, და თვითონ თქვენ ჩამოაყალიბეთ. ა? არა, აი რა, ფუროტო რა. ესისტორიალა, გისმენთ აბა? უნდა გითხრა რა ოფიციალურადაც და მე არა ვიცი, როგორ მაგით ამაში დავაშვა. კი ბატონო, გისმენთ. აი, მოდი რა. ამ გაჭიანურებული გულახდილი საუბრიდან რამდენიმე წუთში მის მობილურ ტელეფონზე ზარი გაისმა. ინტერვიუსთვის მომზადებულმა რესპონდენტმა ოთახი პერანგზე დამაგრებულ ჩართულ დინამიურ მიკროფონთან ერთად დატოვა. ხო. კი. რა ხდება? ისა, რატა ხარში მოვალ და ახლა სტუმრები მიყავს. გავისტუმრე. ხო და. იგი, ხო, კაი, გამევედი. გამოსული ვარ, კაცო, გამოძვერი ეგრევე. ის არის რა, მაესტრო კი არ არის. კავკასია არის. ხო, მაგრამ აბა რა ვქნა, მითხარ ახლა მიზის აქ, მელოდება მთელი დღე. გუმშინდელზე, კაცო. არაფერი, შენი აზრი მაინტერესებს და დაუფიქსირებ ას და დავახობ დედისფერს თავზე და გოუშობ, რა პრობლემაა? ბატონო, ბატონო, როგორ არა, კი? არა, არა, ეხლა, ეხლა ჩართეს რა, ეხლა დამამაგრეს მიკროფონი აგერ და ეხლა ვიწყებდით. მითხარით, თქვენი ბრძანება მითხარ. თქვენი ბრძანება მითხარ. ვсё გასაგებია. გასაგებია, დანარჩეს მე მივხედავ მოაგვარებ. რა. საუბრის დასრულების შემდეგ გამგებელი ოთახში ბრუნდება. მამუკა დოლიძე უკვე ისეთი რიხიანი და თამამი აღარ ჩანს. ის ვერც ტელეფონზე დაკადნებულს ასრულებს და ინტერვიუს შეწყვეტის სულ სხვა მიზეზს გვეუბნება. ხო რა, ეს დედაჩემი ჩამოვიყვანე დღეს, ნაოპერაციები არის და ძალიან ცუდად არის რა. უნდა გავიქცე თქვენ შემოგევლეთ რა. ორი სიტყვითაც ვერ გეტყვით. ო, აი ძალიან გთხოვთ რა. ეხა ჩამოვიდა დღეს, ორი თვეა თბილისში არის. რა დღეს ჩამოვიდანე და ეხება ტრანსპორტირება რაღაცა გაუკეთა. ძალიან გთხოვთ, მოდი რა. არა უშ. შემოგევლეთ, რომ მომიტევეთ რა და არ ეფიქროთ რაღაცა იმაში რა პოლიტიკურში რა.
ის რომ ჩოხატაურის გამგებელმა სატელევიზიო ტექნიკასთან მოპყრობა არ იცის, ამ ისტორიაში ალბათ ყველაზე ნაკლები პრობლემა. თავარი ის არის, რომ ეს ადამიანი დღეს საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში ადამიანების ბედს განაგებს. მამუკა დოლიძე და მასთან ერთად ადგილობრივი პოლიცია ის პრობლემებია, რომლის გასარკვევადაც ჩვენ 11 ივნის ჩოხატაურში ჩავედით. ეს პატიმარი მამუკა ცინცაძის ოჯახია. ალიანსის საქართველოსთვის აქტივისტი და ჩოხატაურის რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე 10 ივნის დღისით საკუთარ სახლში იარაღის უკანონო შენახვის ბრალდებით დააკავეს. წერილია შემოსულიო მილიციაშიო, რომ თქვენ ოჯახში იმალება ცივი იარაღი. Ну თქვენ რა ბატონო მომძანდი და დააჩხრიკეთ მთელი სახლი. ოჯახის წევრები ყვებიან, რომ პოლიციელებს არავითარი საბუთი არ წარმოუდგენიათ და თავდაპირველად ჩხრეკასა ზედაპირულად ატარებდნენ. მოგვიანებით რამდენიმე პოლიციელი ეზოში ამ მიტოვებულ სათავსოს მიადგა, სადაც ხვენში დიასახლის ის მატყლის საბნებში საგულდაგულოდ შეფუთული იარაღი იპოვეს. ეს თობი დასამალად მდომებოდა. სახში დამდობდი ასე ფარღალალა დილზე, არ გადავაგდებდი სადმე გუნძღებში და აი მიტიებული სახლი, აგერ მიტიებული სახლი. სადღა დავმალავდი, ხო შეიძლებოდა? ჩემი შვილი იყო, მონაწილეობდა მასში, რესპუბლიკელები იყო, სიმოკლეს ვენებს იჭიდა ისე და სხვა თავრობას აღარ მიესა, არ ვარ ყვარყვარე ვიძახოდა და ყვარყვარე თუ არ ხარქია. ამკარებ ყოველთვის კეტა, იმიტომ რომ საქონლები ყავს არ გავიდეს იქით. ოჯახის წევრებს ეჭვი არ ეპარებათ, რომ იარაღი ჩადებულია. მამუკა ცინცაძის მამა ბოლო კვირებში მათ სახლთან პოლიციელების გახშირებულ მიმოსვლას იხსენებს. ცინცაძეების ეზოს მეორე შემოსასვლელი გვერდიდან სწორედ ამ მიტოვებული სათავსოს მხრიდან აქვს. ოჯახი ფიქრობს, რომ პოლიციელებმა იარაღი ხვენში სწორედ ამ ჭიშკრიდან შემოიტანეს. მეტიც სინცაძეების მეზობელი ყვება, რომ მამუკას დაპატიმრებამდე რამდენიმე დღით ადრე მეზობელ ეზოში ასეთი სურათი დაინახა. საღამო პირი იყო ერთი კვირის უკან დაახლოებით, რო ჩამოუხვია ნივამ თეთრმა, დამაინტერესა ვინა ამეთქი, ნახე მილიციელი, ვიცანი ჩოხატაურის მილიცია, შემოვიდა ეზოში, კუხნამდე ჭიშკარი გააღო, ხო და დაიძახა ერთი ორი ვასიკო ოჯახის უფროსი კაცის სახელი, მოტრიალდნენ და წევიდნენ, არც ოჯახის პატრონი უნახიათ, არც არაფერი, მე ხელში მაგას რა მეჭირო და ისე არაფერი. მე უბრალოდ რო შემოვიდა და ტერიტორიაზე დავინახე სახლში შიგნით შემოსული კუხნამდე, სადაც ეს იარაღი ნახეს იქ. იქამდე იყო მოსული მანდ. რატო დაემართა კაცი? 11 ივნის ოზურგეთის სასამართლო მამუკა ცინცაძეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა. ის ბათუმის ციხეში გადაიყვანეს. ოჯახის წევრები შიშობენ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდება. ცინცაძე ტუბერკულოზითაა ავადდა, ამ დაავადების გამო რამდენიმე წლის წინ ექიმებმა სიკვდილს ძლივს გადაარჩინეს. ცინცაძის თანაპარტიელები ამბობენ, რომ მას პოლიტიკური მოტივით თბილისში საპროტესტო აქციებში მონაწილეობის გამო გაუსწორდნენ. მამუკა იყო საგნების აქციაში, სხვათა შორის ჩვენთან ერთად წავიდა. აი როდესაც ალიანსი წავედით თბილისში, აი მაშინ იყო ორი ღამე მორიგეობაც მოუწია მამუკას და მერე წამოვიდა, ანუ აქტიურად მონაწილეობს როგორც ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელი. ვადასტურებ იმას, რომ ეს იყო პოლიტიკური და სხვა არანაირი რა. იმიტომ რომ ჩოხატაურში ხდება ესეთი რამეები, ხდება დაშინება. ეს მამუკას იმიტომ იყო მამუკა, რომ უბრალოდ ახალგაზრდა თის წარმომადგენელია, იყო ის, რომ ჩოხატაურმა დაინახოს, ნუ როგორ უსწორდებია, რომ მოსახლეობა დაშინდეს. ეს გავლენიანი რეგიონალური გამოცემის გურია ნიუსის თანამშრომლები არიან. ჟურნალისტები მათი კოლეგის ნატო გოგელიას ცემის ფაქტს აპროტესტებენ. ადგილობრივი მცხოვრებლები ყვებიან, რომ აქცია ჩოხატაურში წლების განმავლობაში არ გამართულა. ჟურნალისტებმა მსვლელობა პოლიციის შენობისკენ მოაწყვეს იქ, სადაც პოლიციის უფროსის ავთო ვასაძის შვილმა ნატო გოგელიას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ატო ვასაძე გურიის სამხარეო პოლიციის სამართველოს თანამშრომელია და როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ამბობს, რომ ჩოხატაურის პოლიციას, ანუ მამის უწყებას ზედამხედველობას უწევს. ჟურნალისტი ნატო გოგელია 10 ივნისის მოვლენებს იხსენებს, როდესაც ის პოლიციის შენობაში მამუკა ცინცაძის ამბის გასარკვევად მივიდა. 4 საათი იქნებოდა, როცა აქ მოვედით მშობლებთან დაკავებული და მეგობრებთან, მეზობლებთან ერთად. თოცადე რომ შევსულიყავი პოლიციის უფროსთან და გამირკვია რისთვის იყო დაკავებული მამუკა ცინცაძე. სამწუხაროდ არ შემიშვეს კარები, როგორც ეხლა არის, ისე იყო დაკეტილი.
ვთხოვე პოლიციის უფროსს რომ შევეშვი, რის შედეგადაც მითხრა რომ ცოტახანში მიმიღებ და მეც ველოდებოდი, ორივე გოგონა გააღო კარები და მითხრა რომ შევსულიყავი, აქ იყო ხალხიც. მითხრა რომ შევსულიყავი, ამ დროს წინ გადამიდგა, ზუსტად ეს კარები იყო ღია, როცა წინ გადამიდგა პოლიციის უფროსის შვილი, რომელიც არის სამხარეო სამართლოს თანამშრომელი და თურმე როგორც შემდგომ განმიმართა პოლიციის უფროსმა მომაგრებული ყოფილა ჩოხატაურის პოლიციაზე. ეს ხელები ამაში ორივეში მომიჭირა. ასე რიხებით მირტყამდა რომ არ შევსულიყავდი. აქციის მონაწილეებს პოლიციიდან არ გამოხმაურებიან. კარი ჩარაზული იყო, ჟურნალისტები კი პოლიციის შენობასთან აქციას კანონით განსაზღვრულ მანძილზე ატარებდნენ. ამ დღეს გურია ნიუსის მხარდასაჭერ აქციაში თბილისიდან ჩამოსული ჟურნალისტებიც მონაწილეობდნენ. იანთაძე, რომელიც რამდენიმე წელია რაც რეგიონალური პრესის მხარდაჭერის პროგრამებს ახორციელებს, ამბობს რომ ჟურნალისტებზე წნეხი ბოლო დროს განსაკუთრებით გაძლიერდა. ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ რაღაც ისეთი მექანიზმები, როდესაც ნატო გოგელია ერთი ჟურნალისტი კი არ იქნება სადღაც ჩოხატაურში მომუშავე რომელიღაც რეგიონულ გაზეთში, არამედ ნატო გოგელია იქნება ადამიანი, რომლის გვერდით განან პატიოსანი ჟურნალისტები მთელი საქართველოდან და აი ამ პატიოსანი ჟურნალისტების გვერდით განან ევროპული სტრუქტურები, ევროსაბჭო, ევროკავშირი. აი როდესაც ეს ყველაფერი ეცოდინება ადგილობრივ პოლიციელს, ის ძალიან კარგად დაფიქრდება აღმართოს თუ არა ხელი ნატო გოგელია. ეს ადამიანები, ვინც ადგილობრივ ხელისუფლებას წარმოადგენენ, პრაქტიკულად არც ერთი არ არის არჩეული და ისინი არიან ფიქტიურად არჩეული და ფაქტიურად დანიშნულები. ყველამ ვიცით, როგორ ინიშნება საკრებულოს თავმჯდომარეები, როცა გუბერნატორები წყვებიდნენ ამას, პირველ პირთან შეთანხმებით. სხვა ვერტიკალი საქართველოში არ არსებობს. ეს ყველაფერი უკავშირდება ერთ პირს და იმართება ყველა ვერტიკალის ყველა შტოში იმართება ერთი კაცისგან. მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს რომ პირველი პირი უმაღლესი ხელისუფალი არის ამ ნიბის მატარებელი, რომ ჟურნალისტს არ ცემონ, უკანონოდ არ დაიჭირონ, იარაღი არ ჩაუდონ, ნარკოტიკი არ ჩაუდონ და ამ დროს ადგილობრივმა პოზიციამ, ადგილობრივმა თვითმართველობის წარმომადგენელმა ეს გაბედოს. ეს არის გამორიცხული. ნატო გოგელიას იურიდიულ დახმარებას ოზურგეთის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები გაუწევენ. ამ დღეს ჩოხატაურში ოზურგეთის ოფისის უფროსი თამას ტრაპაიძეც ჩამოვიდა. ფაქტი, რომელიც გურია ნიუსის ჟურნალისტმა ნატო გოგელიამ აღნიშნა, არის პირველ რიგში აღმაშფოთებელი და რა თქმა უნდა საქმე გვაქვს კანონ დარღვევასთან. მითუმეტეს, როდესაც როგორც თავად ჟურნალისტი აღნიშნავს, ეს პიროვნება ირკვევა, რომ ნათესაობის კავშირში არის თავად პოლიციის უფროსთან, როგორც ირკვევა, ესენი არიან მამა შვილი და ისიც აღსანიშნავია, რომ როგორც ჟურნალისტმა თქვა თავად პოლიციის უფროსის განმარტებით ზედამხედველობის უფლება გააჩნია ამ შემთხვევაში შვილს მამაზე, იქიდან გამომდინარე რომ იგი არის მიმაგრებული როგორც რეგიონალური სამართლოს თანამშრომელი ჩოხატაურის პოლიციასთან და უწევს მას ზედამხედველობას. თუ კი ესე არის, უნდა აღნიშნოთ რომ ეს არის ნამდვილად კანონ დარღვევა. 10 ივნის ჩოხატაურში მომხდარ ფაქტებზე კომენტარისთვის ადგილობრივ პოლიციასთან დაკავშირებას რამდენჯერმე შევეცადეთ, თუმცა აქციის მიმდინარეობის დროს ეს ვერ მოხერხდა. მოგვიანებით კი აქ ასეთი პასუხი გაგვცეს. კომენტარს ვერ გააკეთებს უფროს და შემდეგ სამსახურს მიმართ. მიმართე პრესამსახურს, მაგრამ იმანაც საფრთხეს გამარეგინა და ანუ არ უნდა კომენტარს გაკეთე. ეს მაინტერესებს. ხო, კომენტარს ვერ გავაკეთებ და მიმართო პრესამსახურს. თავაზიანი მოპყრობის მიუხედავად კომენტარი საბოლოო ჯამში მაინც ვერ მივიღეთ. სამხარეო პოლიციის პრესამსახურის ხელმძღვანელმა მაია გოგოლაძემ ჩვენთან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ ჩოხატაურის ინციდენტებზე კომენტარის გაკეთება მისი კომპეტენცია არ ყოფილა და ისეთი საკონტაქტო ტელეფონის ნომრები მოგცა, რომელსაც არასდროს პასუხობენ. სამაგიეროდ პოლიციის ყურადღება გადაღებების დროს არ მოკლებია. მათი ავტომობილები მუდმივად შორიახლოს იდგა. სავარაუდოდ იმის შესახებ, რომ კომენტარი ჟურნალისტის ცემის ფაქტზე არ უნდა გაკეთებულიყო, ჩოხატაურის გამგებელმა არაფერი იცოდა და დირექტივებიც ტელეფონით ამის გამო მისცეს. ხო. კი. რა ხდება? ისა, არაფერი, შენი აზრი მაინტერესებს და დაუფიქსირებ ას და დავახობ დედის პოჩტ თავზე და გოუშობ, რა პრობლემაა? მითხარით, თქვენი ბრძანება მითხარით. თქვენი ბრძანება მითხარით.
Всё გასაგებია. გასაგებია, დანარჩენს მე მივხედავ მოაგვარებ. რა. რაც შეეხება იმას, თუ ვინ არის ის ადამიანი, რომლის საუბარით ჩანაწერში სამწუხაროდ არის მის, მაგრამ ჩოხატაურის თვითმართველობის ხელმძღვანელს ყურმილის მეორე ბოლოდან აშკარად მითითებებს აძლევს, ამის გარკვევას ისევ დოლიძის საუბრიდან შევეცადეთ. სავარაუდოდ ეს გურიის გუბერნატორი ვალერი ჩიტაიშვილია, რომელიც ადგილობრივების თქმით 10 ივნის მის ქვეშევდრომთან ერთად რაიონის სამუსიკო სკოლის კონცერტს ესწრებოდა და გაფრთხილების მიუხედავად არც ახალგაზრდა რესპუბლიკელის საქმით დაინტერესებულა და არც გურია ნიუსის ჟურნალისტის ცემის ფაქტით. სპეცოპერაცია, რომლის შესახებაც დღეს მოგიყვებით, იმერეთის პოლიციამ 3 წლის წინ აქ ქუთაისთან ახლოს ვარციხის ხიდთან ჩაატარა. მაშინ ადგილზე 3 ახალგაზრდა მოკლეს. ერთ-ერთ ხელზე 53 ტყვია ჰქონდა მოხვედრილი. პოლიცია თავიდანვე ერწმუნებოდა, რომ მათ ორმხრივის როლის დროს დამნაშავეები დახოცეს, მაგრამ დღემდე არავინ დაინტერესებულა იყო თუ არა მართლაც აქ ორმხრივის როლა და ჰქონდათ თუ არა საერთოდ ახალგაზრდებს იარაღი. 3 წლის შემდეგ ამ საქმეს უკვე სტრასბურგი განიხილავს. ქუთაისის ყოფილი ვიცემერი ევროპის სასამართლოში სარჩელს საქართველოს წინააღმდეგ აგზავნის. სისხლის სამართლის საქმეს იზირია საქართველოს წინააღმდეგ სტრასბურგში რამდენიმე დღეში მიიღებენ. ერთდროს ნაციონალურ მოძრაობასთან დაახლოებული რამინ იზირია ნაციონალურ მთავრობას შვილის მკვლელობაში, არაობიექტურ გამოძიებასა და საქმის დახურვაში ადანაშაულებს. მეორე წერილი კი საქართველოს პრეზიდენტის სახელზე დაწერა, რომელსაც ავლაბრის რეზიდენციაში ჩსავნის. რამინ კიზირია მიხეილ სააკაშვილს იმ მაღალჩინოსანი სამართალდამცველების ვინაობას აცნობს, რომლებმაც მისი 25 წლის შვილი ორ მეგობართან ერთად ქუთაისთან ახლოს სოფელ ვარციხეში ჩაცხრილეს. ეს ის ადგილია, სადაც 3 წლის წინ 23 თებერვალს სპეცოპერაცია ჩატარდა. გამოძიების ოფიციალური ვერსიით, დაახლოებით საღამოს 10 საათზე იმერეთის სამხარეო პოლიციაში შეტყობინება შევიდა, რომ ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღებით შეიარაღებული სამი დაუდგენელი ბოროტმოქმედი ტარსი თეთრი ფერის G21 მარკის ავტომანქანით სოფელ ვარციხის მიმართულებით გადაადგილდებოდა, რომელიც ქუთაისიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარეობს და ბაღდათის რაიონს ეკუთვნის. მიღებული შეტყობინების შემდეგ იმერეთის პოლიციაში ოპერატიული ჯგუფი შეიქმნა და სპეცდანიშნულების რაზმთან ერთად სპეცოპერაციაზე გავიდა. შეტყობინების მიღებიდან რამდენიმე წუთში სოფელ ვარციხესთან სპეცოპერაციის მონაწილეებმა ტაქსის სამივე მგზავრი, ბუთხოს იზირია, სვიად ბაბუხადია და ვალერი ბენდელიანი ხიდზე ჩაცხრილეს. ოფიციალური ვერსიით პოლიციელებმა გზაზე გაჩერებული G21 მარკის ავტომობილი შენიშნეს. ტაქსის მგზავრები კი ამ დროს მიმალვას ცდილობდნენ. პოლიციელებმა ჩხრეკის მიზნით მათ შეჩერება მოთხოვეს. მგზავრები არ დაემორჩილნენ სამართალდამცველების მოთხოვნას, იქვე ბეტონის კედლებს ამოეფარდნენ და სამართალდამცველებს ცეცხლი გაუხსნეს. რა დროსაც სპეცრაზმელების კუთვნილ ფორდ ტრანზიტის მარკის ავტომანქანას ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლილი სამი ტყვია მოხვდა. ამავე მასალებში წერია, რომ სამართალდამცველებმა საპასუხო ცეცხლი გახსნეს, რის შედეგადაც სამივე პიროვნება ადგილზე გარდაიცვალა. მე შემეტყობინეს მეზობლებმა დილის 9-ის ნახევარზე. პროზექტურაში მუშაობდა ჩემი მეზობელი, ვინც იცნო ჩემი შვილი და მაგის მეგობარი გარდაცვლილი. და პოლიციამ აუგრძალა მაგას, ჩამოართვეს ტელეფონი, აუგრძალეს გასვლა და აუგრძალეს, რომ შეეტყობინებინა ჩვენთვის. რო ემუშავათ, ანუ დაედგათ მონტაჟი, ის რაც უნდათ. რამინ კიზირია იხსენებს, რომ სამართალდამცველებმა გარდაცვლილთა ოჯახებს მომხდარის შესახებ მხოლოდ მეორე დილით შეატყობინეს. მამამ საკუთარი შვილის სახლში გადასვენებაზე უარი თქვა და კატეგორიულად მოითხოვა ექსპერტიზის ჩატარება. მე არ მომიშვენოთ მომხდარი ბავშვი, სანამ არ ჩატარდება ექსპერტიზა. გამოძიებელი დაიმალა. ექსპერტიზის უფროსი ნექიმი დამალეს, ტელეფონები გამორთული ჰქონდათ და ამის პირველ საათზე მაინც მოასვენეს. ანუ ჩემი ნაცნობი მოატყვეს, რომ ამდენი ტყვია აქ ბავშვს მოხვედრილი, კიდე გაჭრა რაში უნდა ეს ის, მაგრამ მეორე დღეს მე მაინც გამოვიძახე ჩემი სასწრაფო, ჩავასვენე ჩემი შვილი მანქანაში და ექსპერტიზას
პრეტენზიები უთხარი. უცები ქვეგაჩთა გაუნძიებელი, ციქვეგაჩთა ყველა. 52 თვე ამოუღეს იქვე ჩემშულს იღლიაში უნახა 53 თვეა. ეს არის ხოგეუნებით არა? ანუ შემთხვევითი შემთხვევა. მაგრამ მე უკვე შემთხვევა რომ მოხდება, ხო? მე უკვე ყველამ უნდა ეძიოს აი როგორ მიმალოთ რა გამოსავლით. ოფიციალურისგან განსხვავებით, მოხდარი სრულიად განსხვავებული ვერსია აქვთ დაღუპულთა ოჯახებს. რამინდი ზირი არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა სამართალდამცველებს მართლაც ჰქონდათ ინფორმაცია სამკაციანი კრიმინალური დაჯგუფების გადაადგილებაზე. მაგრამ სპეცოპერაცია შეცდომით ჩაატარეს და სოფელ ვარციხეში საქეიფოდ მიმავალი ახალგაზრდები პოლიციელთა შემთხვევითი მსხვერპლნი აღმოჩნდნენ. ისინი სხვებში შეეშალათ. კვალის დაფარვის მიზნით კი სპეცოპერაციის დროს ჩაცხრილულ სამახალგაზრდას ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღები ჩაუდეს და საქმე სისხლის სამართლის კოდექსის ორი მუხლით აღიძრა. 232 მუხლი, ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება და 353 მუხლი სამართალდამცველებისათვის შეიარაღებული წინააღმდეგობის დაწევა. საქმის ერთადერთი ცოცხალი მოწმე ტაქსის მძღოლი დიაჩიტაიშვილი ტიზირიას აზრით სამართალდამცველებმა დააშინეს, რის გამოც გამოძიებას ჩვენება დაღუპული ბიჭების საწინააღმდეგოდ მისცა. ჩვენების მიცემიდან რამდენიმე დღეში კი მან ქვეყანა სამუდამოდ დატოვა. ტაქსის მძღოლი გეუბნებოდა ჩვენ და ჟურნალისტებს, რომ მე მაგათთვის არანაირი იარაღი არ შემიჩნევია და ავტომატი არ არის ახლა ისეთი პატარა, რომ არ გამოჩნდეს, რომ მანქანაში ჩაჯდეს და დამალოს. მოგვიანებით ყველასათვის მოულოდნელად საბერძნეთში მყოფი ერთადერთი მოწმე ტარსის მძღოლი ჩვენებას სულის ერთ-ერთი არხისათვის მიცემულ სატელეფონო ინტერვიუში, სადაც ის ამბობს, რომ მგზავრებისათვის იარაღი არ შეუნიშნავს. თვითონ მილიციაშიც დავწერე, რომ მე აი პირადად მე იარაღი ბიჭებისთვის არ შემიჩნევია. გამაჩერებინენ მანქანა, ბიჭებს ჩამოდიან დაბლა, მე უკან ხელით მინდა მანქანა მოვაბრუნო და უკვე მანქანა ვერ მოვაბრუნებენ, რომ დამანაცენ თანაზე არ არიან მანქანაში არავინი და ამის შემდეგ მიდის ესე იგი ჩემს კრუგონ გარშემო, ესე იგი უკვე იქ ვეღარ გავარჩიელი, როგორ ესროულებოდა, ვის ესროულებოდა, საშინელი შოლა. გადაცემაში აბსოლუტურად საწინააღმდეგო ჩვენება ჰქონდა მიცემული ტელევიზიით, საჯაროდ განაცხადა საწინააღმდეგო ჩვენება იმ ჩვენებისგან, რაც მას წინასწარ გამოძიებაში ჰქონდა. ამიტომ ჩვენ დავინახეთ ორი სხვადასხვა ჩვენება და გვინდოდა დადგენილიყო ჭეშმარიტება, რომელი ჩვენება იყო სწორი. იზირიების ინტერესს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატი იცავს. რეზო თოფურია დარწმუნებულია, რომ ახალგაზრდებს იარაღი არ ჰქონდათ და ის კადრები, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეცოპერაციიდან 16 საათის შემდეგ ცენტრალური ტელევიზიებით გაავრცელა, დაყალბებულია. ადვოკატის მოთხოვნით საქმიძიება პარალელურად იმერეთის სამხარეო პოლიციის თანამშრომლების წინააღმდეგაც დაიწყო. სისხლის სამართლის კოდექსის 114 მუხლით, მკვლელობა დამნაშავის შეპყრობისათვის აუცილებელი ზომის გადაცილებით. თუმცა 7 თვის შემდეგ პროკურატურამ პოლიციელთა და სპეცდანიშნულების რაზმის მოქმედება მაინც მართლ ზომიერად შეაფასა და საქმიძიება შეწყვიტა. პროკურატურის გადაწყვეტილება დაზარალებულმა მხარემ ჯერ ქუთაისის საქალაქო, შემდეგ კი სააპელაციო სასამართლოებში გაასაჩივრა. თუმცა არც ერთმა მათგანმა კიზირეების საჩივარი არ დააკმაყოფილა. მე რო შევეკითხე მოსამართლეს, ესე იგი ჩვენ ძალაუფლება არ აგვაქვს. მოსამართლე. ვინ იყოს მოსამართლე? ქალაქის მოსამართლე. და ანალოგიური გამემეორა სააპელაციო ქუთაისის. სააპელაციო სასამართლოში. ფაქტიურად მაშინ უნდა მომხდარიყო თელი სპეცოპერაციის ჩამტარებელი ჯგუფის სისხლსამართლის პასუხისგებაში მიცემა. და უნდა მომხდარიყო ყოველას დაკავება. და ყოველას მიმართ უნდა ყოფილიყო შესაბამისად სასამართლოს გამომტყუნებელი განაჩენი. ეს ერთგვარი შეიძლება ითქვას, რომ კრახი ყოფილიყო სახელმწიფოსათვის იმ მომენტში. აფხაზეთიდან დევნილ კიზირიების ოჯახში დღემდე ინახავენ უფროსი შვილის ტანსაცმელს, რომელიც სიკვდილის დღეს ბუთხუს კიზირიას ეცვა. ტყავის ქურთუკი, შავი ფერის როლინგი, პულოვერი და სისხლში მოსრული თეთრი მაისური ტყვეებისგანაა დაცხრილული. მხოლოდ ბუთხუს კიზირიას სხეულიდან ექსპერტიზამ 53 ტყვია ამოიღო. სვიად ბაბუხადიას სხეულიდან 19 ტყვია, პენდელიანის სხეულიდან კი 28 ტყვია. ხელი ქონდა მაგას,
სამივეს ქონდა საკონტროლო ტყვია, ერთი და იგივე ადგილას ვიადეს. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ექსპერტიზის დასკვნაში ჩაიწერა, გარდაცვლილთა ტანსაცმელს ეხება, რაც დაზარალებული მხარის ადვოკატის აზრით ფაქტობრივად გამორიცხავს სამართალდამცველთა ვერსიას, რომ ახალგაზრდებს იარაღი ქურთუკებში ჰქონდათ დამალული. ტიზირიასა და ბენდელიანის ტანსაცმელზე ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნის თანახმად, მათ ტანსაცმელზე არ აღენიშნებათ მეტალის შეხების რაიმე კვალი. ბაბუხადიას ქურთუკის შიდა მხარეს ექსპერტიზამ ასეთი კვალი აღმოაჩინა, თუმცა ვერ დაამტკიცა, რომ ის სწორედ ცეცხლსასროლი იარაღის იყო და არა მეტალის სხვა რაიმე საგნის. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ამ კადრებში ჩანს ბუთხუს ტიზირია, რომელსაც იარაღი მარცხენა ხელში უჭირავს. გარდაცვლილ ბუთხუს ტიზირიას დედა მზია ტიზირია ამბობს, რომ მისი შვილი ცაცია არ ყოფილა და ბავშვობაში მიღებული თავის ტრამვის შემდეგ მარცხენა ხელს თითქმის ვერ ხმარობდა. ეს ხელი ქონდა მაგას, ეს საერთოდ არ ქონდა. აძვალი ხო არია? ეს არ ქონდა მაგას. ეს იყო დამსხვრეული საერთოდ. ა და მარცხენა ხელს ვერ ამოძრავებდა. მა ვერ ამოძრავებდა მარცხენა ხელით მაგას ყავის ყავა არ დაულევია, პატარა ჭიქა ხო ახლა ყავის ჭიქა. კადრში რომ იარაღი უჭირავს. ჭიქი იარაღი უჭირავს მარცხენა ხელში და ეს სასხლეძია კიდე თითი. ქუთაისში დღეს საუბრობენ, რომ ვარციხესთან სამართალდამცველებმა სამი ახალგაზრდა შეცდომით ჩაცხრილეს. სპეცოპერაციაში კი იმერეთის სამხარეო და ქალაქის მაღალჩინოსანი პოლიციელები მონაწილეობდნენ. ყოფილი გუბერნატორის ყოფილი პრესმდივანი ელისო კილაძე იხსენებს, რომ უშუალოდ სპეცოპერაციას იმდროინდელი სამხარეო პოლიციის უფროსი ლევან კახიანი ხელმძღვანელობდა, რომელიც, როგორც ამბობენ, შინაგან საქმეთა მინისტრის პროტეჟეა. ამ სპეცოპერაციის შემდეგ ის დააწინაურეს. ასევე დააწინაურეს ალექსანდრე სვინტრაძე, რომელიც ვარციხის სპეცოპერაციის შემდეგ ვანის პოლიციის უფროსად დაინიშნა. დაწინაურდა ბადრი დვალიშვილიც, რომელიც სპეცოპერაციის შემდეგ დღემდე ქალაქის სამართლოს უფროსია. ადამიანები, რომლებიც ამ სპეცოპერაციაში იღებდნენ მონაწილეობას, იმჟამად ყველა თანამდებობაზე მუშაობდა. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, რამდენიმე მათგანი ამ სპეცოპერაციიდან გარკვეული დროის გასვლის შემდეგ დააწინაურეს კიდევაც და საკმაოდ მაღალი პოზიციები მოიპოვეს პოლიციაში. კვირის რეპორტაჟი ამ მაღალჩინოსნებიდან ერთ-ერთს ტელეფონი დაუკავშირდა. ქუთაისის პოლიციის სამართლოს უფროს ბადრი დვალიშვილს ამ თემაზე საუბარი არ სურს, თუმცა სპეცოპერაციაში მონაწილეობას კატეგორიულად უარყოფს. სპეცოპერაციის დროს თქვენ ციღებდით მონაწილეობას? ეხლა ვარ ქუთაისის პოლიციის უფროსი და მაშინ ვიყავ მოადგილე და მას შემდეგ იმას რა ქვია სხვა რაიონებში პოლიციის უფროსი და სპეცოპერაცია არ ყოფილა ქუთაისის ტერიტორიაზე. გაკეთხზე არანაირი მე არ შემიძლია არც პასუხი გაქცეთ და არანაირი ის რა ქვია კომენტარი მოგწეს ამ საქმეთან დაკავშირებით. სპეცოპერაციაში მონაწილეობდა სამხარეო კრიმინალური პოლიციის უფროსი ზაზა გუნგაძეც, რომელიც ნინო ბურჯანაძის თანაკლასელია და, როგორც ამბობენ, სწორედ მისი დახმარებით აღმოჩნდა ვარდების რევოლუციის შემდეგ ნარკომანიის განყოფილების რიგითი თანამშრომლიდან კრიმინალური პოლიციის უფროსის თანამდებობაზე. ნინო ბურჯანაძე ერთადერთი იყო მიხეილ სააკაშვილის შემდეგ, ვინც რამინ კიზირიას დაპირდა, რომ საქმის ძიებას პირად კონტროლზე აიყვანდა. თუმცა 2006 წლის შემდეგ ბურჯანაძე ტიზირების ოჯახს არ შეხმიანებია. ჩვენ კომენტარი ამ საკითხზე ნინო ბურჯანაძესაც ვრთხოვეთ, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ. მზია ტიზირია შვილის საფლავზე ყოველ მეორე დღეს მიდის. მას დღემდე არ ჯერა სამართალდამცველთა ვერსიის, მაგრამ დარწმუნებულია, რომ სამართალს მიაღწევს. მისი ერთადერთი იმედი ახლა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოა და ფიქრობს, რომ საკუთარ ქვეყანას ამ პროცესს მოუგებს. მერაბიშვილი გამოვიდა ტელევიზიით. ველოდებოდი თუ ყაჩაღურ დაჯგუფებასო, სიბნელეში ვეღარ გავარჩიეთო ვინ იყო, როგორ იყვნენო და სამძიმარს უცხადებთ ოჯახსო და ემხელაშვილი მიწაში ჩამიწვინეს სამძიმარი რაშველის. დამიბრუნებენ მე ჩემს შვილს. ჩემს გარდა კიდე რამდენი გამწარებული, მაგრამ რა უნდა ჩემშვილს ვერ არ დამიბრუნებს. კვირის რეპორტაჟი ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.